Ჩვენ ქრისტეშვილები ვართ, მოგვეცამ ადრე მისა 2017 ძერ, იტრესა საულოს კაცობრიობამ მაცხოვრიშობა და განკაცება მისი. დღევანდელმა დღემ შეცვალა კაცობრიობა, შეცვალა უკეთესობისკენ და მე ვისურვებდი რომ თითოეული ჩვენთაგანის ციცოცხლე, თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრება უკეთესობისკენ შესულიყოს მე ულოცავ დღევანდელ დღეს სრულიად საქართველოს, ულოცავ დღევანდელ დღეს განსაკუთრებით ყველა პოლიციელს, მათ ოჯახებს და უსურვებ მათ სულიერ სიმშვიდეს, წინსვლას და კეთილდღეობას.